რა უნდა დავწერო მე ახლა იმაზე? რომ სამი დღე არის, რაც ძილი არ ამოს. ან როგორ მოფესდა ხალხ ჩემი სიმართლე, ან როგორ დამღალა მშავმა ქალაქმა. დიახ, მე მშვიდი ვარ თან როგორც არაზუს. ივდი ვარ დინჯა და თვალცისკენ ვაპარებ. დავამბო ბუფალო ჩამოდი განახო მიწაზე, რაც საში გონია ცხაპარ, არ მომიგონია რომ მაწან წალები. გამხმარი პურივით ღამებს ტეხავ, რომ თხელკარდონებზე წვანან და თვალებით სიზმრამდე მოსახდნენ საფრთხეებს ვერავინ შეხედა, მათსავით ვერავინ ვერ აღწეს. ქალაქის სახეს და მერე ამ ქალაქში ხიდებს და ქუჩებს და ბარებს და ვერანდებს ნუ მოკლედ გვიჭის და ეს სიტყვაც ძალაში დარჩება და ჩვენ კი ამჯერად არჩევანს ვაკეთებ გერბზე და მარცხლებით მიასე. მე ვიცი უფალო ვიღაცას არ სჯერა, ან ვიღაც ამ სიტყვის აღქმასაც ვერ ასწრებს, ან კიდე უბრალოდ ტყელივით იღადრებს ხეს, რადგან ხვალისთვის არჩება იდეა, ან ძალით მიათხრებს მოხუც თავს ვიღაცა იქ სადაც თავისი ნებითვე მიდიან და უსრიალდება საკუთარ ნარწყებში. ფეხები მძიმე და ეცემა მსუბუქად, ქუჩა ისვირინგებს წაქცეულს ტანზევით და ისმის სიჩუმენ მარჯვნივ და ზუსუკად. რა დავჩით, სულ რაღაც მშუტავი ფარნები და ძველი კარივით კისრების ჭრიალა, სუსტი ხერხემლები, თითები, თვალები და მოთმინებების დაცლილი ფიალა. თუ გინდა მოკვდი და თუ გინდა გაცოცხლე, თუ გინდა ჰაერზე დაწექი პირაღმა, დედდება სისხლი და ძარღვებში საცობი გება და ეს სისხლი ცაცაა მიგახმეს. მიდი და ამტკიცე რაც გინდა ახსენე, გადახტი ხიდიდან, ფანჯრიდან, ან კიდე იდექი ქარში და ძვლებამდე დასველდე. ამ გამხმარ მიწაში წყალივით ჩაყვინდი, ან შენი სიმშვიდით ვიღაცა დააფრთხე, ან სხვისგან დამფხალი თვითონვე დამშვიდი, ან ამათ შემყურე სანამ შენც გააფრენ ადექი და შენი ნებითვე გაფრინდი ცაში და მიწაზე დატოვე ფეხები, რადგან აქ სხვაგვარად არ ამახსოვდებად, რომ შენც აქ ცხოვრობდი და შენი შეხება ვიღაცას უკეთეს უხდი და ცხოვრების.